რუსთავში 10 მრავალშვილიან ოჯახს აკვები პროდუქტები და ტკბილეული გადაეცა. საქველმოქმედო აქცია რუსთავის ჩოხოსანთა საზოგადოების ორგანიზებით ჩატარდა. მე-17 მიკრორაიონში მუნიციპალიტეტის მხარდაჭერით ის სოციალურად დაუცველი ოჯახები შეარჩიეს, ვისაც დახმარება ყველაზე მეტად სჭირდებოდათ. მსგავსი ტიპის აქციებს რუსთავის ჩოხოსანთა საზოგადოება პერმანენტულად ახორციელებს. საჩუქრების გადაცემის პროცესს რუსთავის საკრებულოს წევრი მამუკა მიქაუტაძე ესწრებოდა. გავეხმარეთ 10 მრავალშვილიან ოჯახს, სოციალურად დაუცველ ოჯახებს, ჩვენი ცირების შეგროვილი პროდუქტით. ჩვენ ვაგრძელებთ ჩვენს ტრადიციულ ქველმოქმედების ღონისძიებას. ეს იყო მაისისთვის ქველმოქმედების ღონისძიება, უწყვეტი გაგრძელდება მომავალ თვეებშიც. მინდა ბავშვთა დაცვის დღე მიულოცო ყველა ბავშვს და ყველა მშობელს. დღევანდელ დღეს რუსთავის ჩოხოსანთა საზოგადოებამ მრავალშვილიანი ოჯახებს გაუკეთა საჩუქრები და დღეს აქ საჩუქრების გადაცემა ხდება. ეს მე ვთვლი, რომ ძალიან მნიშვნელოვანია თვითონ მრავალშვილიანი ოჯახებისთვის.